Lenovo, სოფლიოს 160 ქვეყანაში იყიდის თავის პროდუქციას და საქართველოს შეუერთდა უკვე რახარია, მაგრამ დღეს ოფიციალურად, იმიტომ რომ დღეს არის საქართველოში Lenovo-ს საფირმო მაღაზიის პირველი საფირმო მაღაზიის გახსნა და აკაც აპლოდისმენტები. Компания Lenovo представлена широчайшим спектром ноутбуков, персональных настольных компьютеров, моноблоков, планшетов, смартфонов, серверных инфраструктурных решений, а также аксессуаров. На рынке Грузии мы находимся достаточно давно, уже много-много лет. И что радостно, это то, что наша продукция нашла теплый отклик в сердцах грузинского народа. Там вот для эксперимента, очень. Михали, вот та самый, браво! გამარჯვებული გახლავთ გვანცა ჯანიაშვილი. ვიღები როგორია, ხო? მართლა მაინტერესებს. ზაზა ჯანგულაშვილი. აუ ზაზა, ბრავო. ზაზა პლეგა მითხარ შენო კარგი ხედი გაქონდა, იქნებ შემი ამოიღო და მოტამოს მოგელი გახლავთ. ოჩა ეკატერინე როქვია წავიკითხე და ციკუბაძე? ები ფულა ქუბაძე. როგორი ბაძე? კაჭა, თქვი როგორი ხარ, ვერ წავიკითხე. ციკუბაძე, სწორად წავიკითხე. ეკატერინეს მიულოცოთ. ეს შე, იმდა მერმა გადმოგცა ხედავ საჩუქრად.